მოგესალმებით შეკვეთილიდან, ადგილიდან, სადაც აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს უნიკალური საინვესტიციო პროექტის We are შეკვეთილი Forest Beach by პარაგრაფის პირველი ფაზის მშენებლობა. შეგახსენებთ, რომ პირველი ფაზა მოიცავს ხუთვარსკვლავიან სასტუმროს ტიპის აპარტამენტებს, ლიმიტირებულ ვილებსა და სანაპიროზე მოწყობილ ინოვაციურ პავილიონებს Infinity House-ით, ეგრეთ წოდებულ beach club-ებს. ახლა კი მოგიყვებით სამი თვის განმავლობაში დასრულებულ და მიმდინარე სამშენებლო სამუშაო პროცესების შესახებ. სანაპიროზე არსებულ შენობებზე, ეგრეთ წოდებულ beach club-ებზე სრულდება მონოლითური სამუშაოები. ჩასხმულია პირველი ვილის გადახურვის ფილა. კომპლექსის ნაწილში მთლიანად დასრულდა ხიმინჯებისა და მიწის სამუშაოები. ამჟამად აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს საძირკვლის მოწყობის სამუშაოები. პავილიონის ნაწილში მიმდინარეობს რკინა-ბეტონის მონოლითური სამუშაოები. ასევე შეგახსენებთ, რომ ფასადის ნაწილში გამოყენებულია მაღალი ხარისხის თეთრი ბეტონი. დაწყებულია და აქტიურ ფაზაში გადავიდა პავილიონებთან მდებარე აუზის სამუშაოები. ყველა ტიპის სამუშაო მიმდინარეობს მშენებლობის საერთაშორისო სტანდარტების უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ნორმების შესაბამისად. შეგახსენებთ, რომ პირველი ფაზის დასრულების თარიღი გახლავთ 2027 წლის აგვისტო. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით.